Ja, kunde natürlich. Schön wo schwarz. Das sage ich mir. Schön wo. Warum sagen das? شستی تو تخلیل اگر گامی خرده شنی نخوا شنی چیری می شنی ها کمی آیس سریس میری هرمی نخی خر ایسه شنی نخوا سر آر یاد بیلی لیو جایش خویتی شن توی چه میکاری خودل توی زگیا موشی های رو میتونیز بیگاز کری خیلی گلو ده با او ایسه گاو براز دیم متکی تکونی ده ده آتی نه زما کاتو رو گر آلو دینه بتو متکی کاتو مارا نه او نمات خواه مارا مگزه هری پیک رو کاتو نه هارت خوب راس خشیره تو نتروب خول می فهمیدی؟ چند دیگه نت سالی؟ از مو باس پیت سواری سه گام خرد دارو کن. راس هکتی براس مو وات زاو. راس مو وات زاو خراب کرد و پسات سوت از دیگه. آرمایی شلی. رو مو شلو راول گام کتور. سوت از کرد و سوت از بورکه می. سوت از پیکر اپ نه. مات مکس هک می تاور داغه ولی چه اومش؟ مات پیکر اپ. اگه تی درد داری؟ اون ای پیکر. بای پیکر نم. ای که کراس مغازه وار بسول کت میره. مادر جریت کارگاه توی وقش مود. میره میت. آره آره وقش میره. جری ساکوی میره وقش میره. جری رگولسیت ون بیزنسی میره رازبورگا. آبا گیسم از ما. اینا لیوچن. می‌بی پیکره آره. خب. ایتی سادو نیشو. ایک سادات دیدی پولی تریالیپس. می‌ری سادات تریالیپس دیدی پولی. ولازه دیدی؟ آه، ولازه دیدی. اجیرو گرا پیکره. نه دیدی پولی سادات تریالیپس. بنزینی، خوینو، خدکه. میلچ. میلچ چه بساده؟ سیخشی. تبلیسی سیخشی درخشی رو پولی شدیس. Իմիսի աթի պրոցենտի իձ հերամդերնի է, դվացը միատիշի։ Լարի։ Լարի, արի, լարի։ Սիլ շիրովոր ունը չէ ձիտը։ Նշենրի խալխի ունը չաղ են, ոսակը մեջիք, դա մի դի… Պատիմրիս պուլի է։ Հավինա, ای خیره بود توی تونس خویگری، فرایری دختر جاوس. مگلت، سو سوانایی سی خیه بیون آشنده سایه. ساناتوریوم هبی تونایوس. ایچون خالخی، آره، ما ای پاراست دایچه ده جاسوم هنر دایش ونفس. میره کی ده؟ کاوا گاریت. ما ای پاراست دایچه ده ایسه چاش دیو که دایش ونفس. زام کنوتی سیکل را. نمگز، پلیسیا میلیسیا دگانه بود، زیگ نیو خوره بن. چه چه سیخیز رپورما موقتی نو تقلا هوتی رپورما موداشیه میم نم موقتی نو زیگ رپورما میداشی؟ آره راتا میداشن هر یه تیکات سیرا اوت خویتی دن هری چه مسئولی زوست ات مکساق میزه مگرت پنیتنسیال نه سیستما و شنخل مگیس شب ما آرگاگی چرده با شیا خود چه پاتر از لگات سامبا وی خود سعی نی میم دو بی خال خیاریان میامیتی آشی کدی آشی گش لب ایسا نخود نخودی پیکره
Şimdi bir çoğut koyla bir yerim. Art sonu ya labadı ya. Ara. Tu şeyde bir arka baktık ha. Arabi. Kavuk. Kavuk. Sal sata mal. Baba canlı bas kavuk ya. İstav. Ela, ela. Prašu. Abi güzel. Nurcan et. Labadze, zedmet sahelat, khaladetsa. Gamarjobat, patimaro labadze. Kai gamarjobat kveni. Rogori pirodebi, ras vachibit. It's okay. Ais gavides ra. Sorry. Aseti tsesi ar shezleba. Va. Aba esa qopila ra. Marjori wardrobis bizashvili. Taramagra bazrobs e. Please. თქვენ მეკითხებით რას გუჩივი? ხოდა მეც გაპასუხობთ რა. აი რომელი ერთი ჩამოვთვალოთ, ჩემო უცხოელო უფროსო? ლაბაზე. მე ლაბაზე დაბადებიდან ავარ და между прочим ვამაყობ ამით. ო. ეს კი წურბელა და ვამპირი. ესა რო წოვს ჩემისთანა უბედური პატიმარის სისხლს. წოვს და წოვს. წოვს და წოვს. თან ყველაფერში ფულს აქვთო. ვა. Ritz may be massive of home, that's where we come. Zozo, please, right. Ah, sorry, yeah, Labadze. Ara! Labadze, Rashik Tchovin Tzils. Ah, Tchova? Ronda? Майца, Чао Шва? Конечно. И не то, но Чвен Варт Ак Чао Шви. Хорошо. Берегис. Ицта. Ай, эгар чатэв. Эгар чатэв, тегарис цилис самеба. Ай, хохэдо. Хадаос, ай, хадаос, хумро, бара, хумро. Ай. Ყველაფერს მიტყვი. ვიდეოკასეტები ფული. სიგარეტი ფული. არტის შემოტანა ფული. წამალი ფული. თანაც თავის ფული. Молодой человек, что вы себе позволяете? ამას წინათ კიდე ფეხბურთზე მიდოდა წასვლა. იმხელა სტავკა მომიხია, თანაც იცის რომ მიყვარს რა ეს ფეხბურთი რა. თან პრინციპული თამაშია თო. არა, არ გამიშვა. ოკეი, ოკეი, საკმარისია. საკმარისია. ნახვამდის. До свидания, Лабадзе. Ули, რა? Лабадзе, Лабадзе. Хорошо. Сихе курдебиса, пизда. Эс сикти инжиле дис камерабия. Упрозорит ихо. Ицика, этим спеза, этим. Твелия шенебуя, телевизория, потом. Первый эпизод. Процент, процент, хилато, хилато. Роснишнас Эдени. А Эдени, это Эдемис баби, Эдемис баби. Что на пичама шеф беса ба замурзан так? Ордан. Sorry, Mr. Shalva. Ja. Gamiret tu შეიძლება. Ისეთ აი საკანი წარელი გახოთ. Майнц გა. Ოდი მოახლა, ოდი. ოდი აბა. სამოზი ვიდეო. სამოზი. ევიჟო. ვიცა. სუპერკეთ. ჰეი! სამოზი. კიდე ვარჩი. ერთი კიდე. What was that?
ისიტრა გარემოდება გვიდოდა მაგრამ აი სასრები ინვესტორები ჭირდება მისტერ შალბა what's happened ეს რა რა ხდება აქ ბუღა იჭდა ბუღა გვარად გორდეზიანი მინა გორდეზიანი აბუღა ბუღა საშიში ბოროტ მოკმედი მეტად საშიში ეგ ჩემამდე იყო მისტერ შალბა მე არ მესმის როგორ შეუძლია ადამიანს ეს როგორ მოხდა როგორ და ასე აი გაცვლი აი აქ ხო ზაბრუშკა ქონდა ჩაჟანგებული ხო და იმან კიდე ასე ორი თითით მოამტურია ერთხელ ყვირილი ატეხა სამი შემოვარდით დაძმობილი ეს ცხელი წყლის მილი და მოგიშვა ადუგებს შემოსლებელია რა შეუძლია არ გაცოს უფროსო როგორი დამდუღრული ვიყავი. აი თუ გინდათ გაჩვენებთ. აი ნახეთ. შეუძლებელი ეს ადამიანის ხელმა როგორ დააკეთეს. ასეთი ძალა, ესეთი ეს ყოფილი ექსტრაორდინალური პიროვნება. ну просто уникум какой-то. აჰა. მისტერ შალბა, შალბა სამჯამად. ამჯამად ასეთ. ვერ გაგიგე. ისიც რა. განაჩენი სისრულეში მოყარილი. უმაღლესი ზომა? დიახ, დიახ, უმაღლესი ზომა. ხოლმე მეთოდით რა დააშავა? ო, დააშავა იცით. როგორ თქვა, ქურდობა, ყაჩაღობა, ბადიტობა, ძალადობა, გამპატიულება. ო. დიახ. ოკეი, ოკეი. ძალიან საწვენი მისტა. დიახ. ესეთი ძალა, ესეთი ღონე, ალბათ შეიძლება და მსოფლიო ჩემპიონი ყოფილიყო გინესის წიგნი, etc. რომელი წელი? რა რომელი წელი? უმაღლესი ზომა. ისე 94 იქნებოდა. 94 ხა? ო, ო, უფროს. ხო, კიდე. 95 იყო. აა, 15 ყოფილა. პროცენტ. Thank you. Hello, hello, sorry. Einen Moment. Sorry. Schätztoma. Schätztoma. 94 წელს. დახვრეტა არ იყო. დახვრეტა. Schätztoma. Schätztoma. იცით რა, მე ახალი დანიშნული ვარ ამ თანამდებობაზე და აი ძველი უფროსის მისამართს მოგცემ და ყველაფერი გაიგდება რა. ეხლავე, ეხლავე ჩაგაწერე. სანზონის დასახლება კორპუსი 20A ბინა 13 ბუღაზე ბევრი გამიგია. ეგ ახლა ჩერეშურ ცნობილი ვინმე იყო. აი ილია ჭავჭავაძის კაკო ყაჩაღებით. კაკო ყაჩაღი გამიგია. კიდე უფრო მაგარი. ერთხელაც ეს მამამ გითხრა. მოვიდა და ეგეთი რამე არ მინახავს და არც გამიგონიაო. ესე იგი,
ერთხელაც მამაჩემი თავის კაბინეტში მუშაობს. დაუცებ ბახ. თავისი კამერის კარი მოუგლეჯია და მამაჩემთან მაუტანია. მამა ეუბნება, ეს რა გიქნია ბუღა? ციხეს ანგრევო? ის კიდე უსამართლო ბზივარ. შენ დიდ პატივს რომ არცემდე, ციხე ვერ დამაკავებსო. ხო თვითონ ხედავ, კამერიდან როცა მინდა, მაშინ გავალ. ეს კარი რას გამაჩერებს შენთან? სიმართლის დასამტკიცებლად მოვედიო. ამა ჩემი გაუწყრა. სოციალისტური ქონების გაფუჭება არ შეიძლება. ახლავე უკან წაიღე და თავის ადგილზე ჩამოკიდეო. გმადლობთ, მე არ შავ. ჭაჭა, ლორჯან, 60 градусов. გავიმარჯვეს. როდის მოიყვანეს განაჩენი სისრულეში? ახლა ასე განსაჯეთ, ბუღა ზახვედა არ იყო იოლის საქმე. ხო და? მოტყუები გაუყვანეათ. ვითომ პრაგულგაზე. რა იყო დედი, რა თავს აკიცინებ? არაფერი შვილო. თუ არაფერი და გააჩერე ეგ თავი. არ გავაჩერებ. ეტენც შერ. ბუღა ეგრე არ მომკვდარა. Я точно знаю. მაშ როგორ ქალბატონო? სერგო მესროლა. სერგო? სერგო. ჩვეულებრივად, ოღონდე დიდი ჟაკანის ტყვით. ძია სერგო. დიახაც. ო, ბიზაჩები იყო. ამის ნახევარზე. შორას განვიცი. როცა ვინმეს დახვრეტნენ, აი უგონოდ თვალი მოდიოდა. აი იმ დღესაც ეგრე მოვიდა. ჩეკმები გავხადე, დავაწვინე, დაიძინა. ცოტა ხნის მერე გაიღვიძა. ცუდად იყო. აშტი მიუტანე, პირი ბავშვივი დაუბანე. ტირილი დაიწყო. ქვეყნა ჩვენს მეტი არავინ არ ამხავს. ბედრულა მოდიდე. სერგო ძალიან მაგრად ისროდა რა. ახლა მაგის საქმე ეგ იყო და იცოდა რა თავის საქმე. პირველი ტყვია პირდაპირ შუბში მარტყავ. Thank you.
ნათელში ამ ყოფოს ღმერთმა იმათი სული. ვისი? ყველა წასულის. არიყო ეგრე და რას გინდა ის მითხარი? ერთი ტყვია ბუღას მოკლავდა. კარგი რა დედი, მამაჩემი ფხიზელი რომ იყო, მაშინ გატყუებდა და მთრალი რას იზამდა. დააფიქრდი. იქნება იმ ჯერზე სულაც ხვანმე მედახრიდეს. რა ის? სეს კაცი. ჩემი ჯალათი ძმა ცოცხალი აღარ არის. გროღტანი რა გლუხ. ნიშმაკმა წაიღოს მაგისთან. იქნება მაგათ ოჯახში მიხვიდე. Наверное, Ирма всё точно знает. Вистан? Маги Швилишвилтан, Ирмастан. Наталши იყოს იმათი სული. ყველა ტანჯულის. წამოგწადეთ. მაგრამ გაფრთხილებთ, რომ სარდაფში ბევრი ვირთხა. ვირთხები? იცით მოდი მე აღდავჩები. კეთილი ზოზო. აი, მე არ მეშინია, მაგრამ მაინც აქ დავჩები. მე ხანდა დასაკი წესი ანუ ჯალაც სიკვდილ ნიშნელი სტანისამოსის წამოღება შეეძლო. ბაბუა ჩემიც მუდამ ამ პრივილეგიით სარგებლობდა. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი ექსპოზიცია მოაწყო. პატარა რომ ვიყავი, ფეხსაცმელების დალაგებაში ვეხმარებოდი. მე არ შემშინებია. უბრალოდ ვიფიქრე მისტერ ენდრიუს ხომ არ დამჭირდებოდა. რა ხდება აქ? ჯალათის მუზეუმია, მათვილო. არა მარტო ჯალათის და არა მარტო მუზეუმი. არამედ სახელოსნოც. სახელოსნო? განაჩენის ისრულეში ბაბუა ჩემს რომ მოეყვანა ბუღასთან საცმელი აქ ექნებოდა და მე მემახსოვრებოდა. აუცილებლად მემახსოვრებოდა. მე ხომ სულ ჩამომდივარ. Sorry. ეს ზარები პატიმრებმა გააკეთეს? არა. ამ ზარებს მე და ბიძა ჩემი ვაკეთებთ. და ჭრებსაც. ჩვენი წინაპრებისა და საკუთარი ცოდვების მოსანანიებლად. და შემდეგ ეკლესიებს ვწირავთ. ბევრი ვირთხა. მე თუ მკითხავთ, ტყვით მოკლა გაცილებით სჯობს. თუ მოწამლავ დიდხანს ყარს და მერე სუნიზევითაც ამოდის ჩემ საძინებელში. ბატონო ენდრიუ. დიახსოსო. ხვა ძალიან მჭირდებით? ძალიან არა. ჩემს გოლფრენთან მინდო გაწყოს. ზადით და 3 საათზე მოდით. ნუ რა შეეთით საქმე, შორს ხორობს და საღამომდე ვერ მოვასწრე. რაგაც ხობა გოლფრედი საჭიროა. მადლობთ. და თან ბოდიშ. შიშროების სამსახური? ოფილი. აა, ოფილი. დიახ, რანებას ოფილი ლეიტენანტს ჩემგან. ინფორმაცია მაქვს თქვენთვის. რა ინფორმაცია? მე მგონი თქვენ გაინტერესებთ ერთი არაჩვეულებრივი ადამიანის ბედი. მინა გურდაზიანის.
ბუღას. აა, მინა, ბუღა. დიახ, დიახ. მერე? ერთ წუთს თუ მაჩუქებთ, გთხოვთ აქეთ მოვწამთ. კი ბატონო. ოკეი. დიდი მადლობა. დიახ, უჩიშროე ვაში მსახურობთ. ახლა ბიზნესი ვარ. ცივი ბიზნესი. დიდ დროს გართმევთ ენდრიუ ბატონო. მართალია ჩემი დროც ფულია. კაცი შე დიდი ვარ თქვენი, მაგრამ მაინც. კაჩნია რა ინფორმაციას ფლობთ? თქვენ ბუღას ბოლო გაინტერესებ. ბოლო წუთები. ანუ ასასული. ხომ არ ჩდები? დაუშვათ. პირველი ინფორმაცია, პირველი ხელიდან. დაიწყეთ. კი, მაგრამ ჯერ ხომ არ მოგველაპარაკა? მოგველაპარაკა? დიახ. და სკოლის მოთ. აა. ეს ქართველები. კარტელები, კარტელები. ეს რა არის? მე ვფლიდი რომ თქვენ ჩეშმარი და დაინტერესდით ამ არაჩვეულებრივი ადამიანის ბედი და ე რა არის? ზუსტად ასეთია ჩემი ინტერესი და თუ ინფორმაცია გამართლდა ამდენ სავე დაგემატებთ. აა, გაიწობა, ქვეყანა კრიზისია. ბატონო ჩაჩი. იძულებული ვართ კაპიკებად მოგემსახურებ ამ ფულიან ხალხს. ბატონო ჩიჩუა. კენ ხუთი წუთი გაქვს ბატონო ჩაჩი. ვეცდები ჩავედიან. თქვენ ალბათ იცით რომ მინა კორდეზიანი ანუ ბუღა სასწაული ძალის პატრონი იყო. ერთ-ერთი კარი ვერ უძლებდა და ვერც კედელი. ხელმძღვანელობა განაჩენი სისულეში მოსაკვანად სპეციალურ ბუნკერში მოთავსება გადაწყვიტა. სხვანაირად ვერ მიეკარებოდი, ვერც განაჩენის გამოსათანად გაიყვანდი. დახმედა რომ მქონდა მის ჯილი, ეს თქვენ უკვე იცით. ამოვიდა სპეც დადგენილება. შედგა ხარჯ დაღრიცხვა, პროექტი და მთელ ამ ღონისძიებაზე კონტროლი უშიშროებას დაევალა. მე ჩემი თვალით ვადევნები ამ საკის მიმდინარეობას და ამაზე უკეთეს სარწმუნო წყაროს ვინ მოგახსენებდა. კამერა უნდა ყოფილიყო თლად მიწაში. ზემოთ ირგული ბეტონი. ზემოდან კიდე ბეტონი. და პატარა რეშოტკა. ადამიანი ეს ცელნოტიანუტი მილებით. არც კარი, არც პანჯარა. თუ მიაკვდიდეთ საგვებს ზემოდან უნდა ჩაეყარათ. წყალი ზემოდან შლანგით. ყოველგვარი მოსაქმება შიგნით. დაიხარჯა. ახლა მე მოგახსენე და აი. 16 კუბომეტრი ბეტონი და ის დაგმოგიერია 3 ტონა არმატურა. და შიკ ადამიანი როგორ ჩასვეს? ა? მახსურად რა დამავიწებს? ცირკი.
შეიძლება? ხო. მადლობთ. სად ჩვენი და სად ჩვენებური მალბორო? აი თუთუნი ამასქვია. ნე ნახე, ნე. გებონახლა. ესე იგი ადამიანი ხელებს შებორკილი ჩააგდეს იმ ორმოში. არა. რა თქმა უნდა არა. პაკისტანა აქვს. ადგილი არ ქონი. არა. არა ხუბან. მე იქ არ ვიყავი. მაგას როგორ დაუშვებდი? დიახ. თქვენ გამახსენეთ. ეს მეგავეთი განკარგულება რომ ტროსი გადაეჭეს და გადაჭრეს კიდევ. მე აქედა, ზემოდან. აი, ამოდენა კუსაჩკით. ხელზე მოხვეული ტროსი გადაუჭრეს და გათავისუფლდა კიდეც. ფეხები? ა? ფეხები შეკრული დარჩა, ა? აა, გოდიში და აღარ ვიცი, წამოვიდე ჩვენ. ფეხებს გაისინა ბარასიზონა. ხელები რომ მოუშუშდებოდა. მაგისტრის პროსის გაგლეჯა, იგივეა რაც ჩემთვის და თქვენთვისაც კოჭაცაფის გაწყვეტა. ახლა მივადგეთ თავარ საკითხს. ხსენებული ბუღას ბოლო დღეს. პატემარის გამოყვანა საშიში იყო. საშიში კი არა, შეუძლებელი. პატარა ოპერატიული თათბირი მოვაწყეთ. გადავწყვიტეთ საკანშივე ჩაგვეტარებინა ოპერაცია. ზემოდან. მე ხომ მიხვდით? ბენდეთ. სიტყვას წყალი არ გაუვა. მეორე ნახევარს როდის მეღირსებით? თუ თქვენი ნათქვამი დადასტურდა, მეორე ნახევარს მიიღებთ. Mr. Andrew. ნაცნობი არა, თქვენი ნაცნობი იქნება. Sorry. სად მიდიხართ? ჩვენ გვინდა სამინისტრო იუსტიციის. ხომ ხედავთ ვიღაც მოგდევთ? ჯერ მოვიცილოთ. უკაცრავად მე არ მინდა მოვიცილო. მე მაქვს შეხვედრა. შეხვედრა სხვა ადგილზეა გადატანილი, უფრო კარგ ადგილზე. ბუნება და რამე. ბუნება და რამე? მერე და თქვენს ედენცით. სამსახური გვაქვს ესეთი, ყველაფერი ვიცით. გააჩერეთ მოტორი. მისტერ, ნუ ღელავთ, ყველაფერი კარგად იქნება, ისეთ ადგილზე მიგიყვანთ, არინანებთ. მე გავნებით გააჩერეთ მოტორი. ორ წუთში ადგილზე ვარ, ყველაფერი რიგზე იქნება. მისტერ, არ გინდა რა შიპიტი რა? შიპიტი? რა არის შიპიტი? გააჩერეთ. უკვე მოვიდნენ. შემოდი.
ლაპარაკ ხუთი საქმე. Მოგესალმებით, ლორდ ენდრიუ. მაპატიეთ, რომ მოგიტაცეთ, მაგრამ ასე ადრე მაინც არ გელოდით. იმედი მაქვს არ დამკრახავთ, ლორდ. არა, როგორ გეკატრებათ, მე პირიქით მივესალმები, ძალიან მომწონს ესეთი თავისუფალი არაოფიციალური ურთიერთობა. ხედავ ქართულს ბწყინვალედ ფლობთ. ამიტომ მე ჩემი დამდრეული ინგლისური და არ გაგაღიზიანებთ. Ach so, wirklich, das ist gut. Wir können auch Deutsch sprechen. Nein, nein, das ist schon lange her. იმდენი გამიგია თქვენზე, რომ შეიძლება ითქვას შორიდან კარგად გიცნობთ. თქვენის ნებართვით ლევან გურჩიანი. ზედმეტ სახელად ლეო, ვიცით? Ja, თქვენ ყველაფერი გწოდნიათ. ამათმა ისე გამიხადეს საქმე, რომ ხალხი ზედმეტი სახელით მიცნობს. ოფელი ქურდი, კანონიერი, ამჟამად მეცენატი და ბიზნესმენი. რა თქვენზეა, თქვენ აირჩიეთ. ვისის სტუმარი გნებავთ იყოთ? ქურდის თუ მეცენატის? რით დამიმსახურეთ თქვენი პატივი, ბატონო ლეო? რამდენიმე შეკითხვა მაქვს თქვენთან. ვფიქრობ, პასუხის გაცემა არ გაგიჭირდებათ. საიდუმლოს არაფერია. ესეთ მე მიკიბულ-მოკიბული ლაპარაკი არ მიყვარს. და პირდაპირ კითხავთ, რატომ დაინტერესდით მინა გორდეზიანი? ბუღარომ შეარქვეს. მისი არაჩვეულებრივი ძალის გამო. სწორედ მაგ ძალის გამო დაინტერესდი. როგორ? ციხეში მისი საკანი ნახეთ. და კრეხილი რკინის ნივთები. იგი უნიკალური მოვლენა უნდა ყოფილიყო. ნენისან და არც თუ ისე ხშირად გიხდება ჩვენ ამ უნიკუმებთან შეხვედრა. ვერსტენს ის ის მაინა. იმიტომაც ხვიათ უნიკუმები, ერთადერთები. მაშ თქვენი დაინტერესება არც სკოტლანდი არც და არც ინტერპოლს არ უკავშირდება? ბატონო. რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, მე თვითონ ახალგაზრდობაში ძალოსანი ვიყავი. ცი ძალოსანი ვიყავი და ამდენად ჩემს წარმოდგენაში მაინტერესებს ეს ძალისმიერი მოვლენები. სპორტული ინტერესი. მიხარია ლოდი მომეხსნებული და. ბაში მეც გამოგიტყდებით. მინა გორდეზიანი ჩემი ახლობელი. ვინიცის რამდენი წელი გვაქვს ერთად გატარებული ნარევი. ისე რომ თუ რამე გაინტერესებს,
სადა გულახსენ? იო. რა შეიძლება გამომეთ? ბატონო ლეო, უპირველესად ბუღას სიბდილის რეალური ამბავი მინდა ვიცოდე. მე მოვისმინე რამოდენიმე ვერსია, ერთმანეთის გამომრიცხავი და ცოტა იყოს საზარელი. სიბდილის ამბავი. სიკბილმა უთხრა სიცოცხლეს, რთული საკითხია ბატონო ჩემო. ბუღას სიკბილი ჰქონდა მიჟილი, თუ ვიცით რისთვის? არა, ეგ არ ვიცი. ერთი გარეწარის და გარეწრის ორი გარეწარი ძმის მკვლელობის გამო. ამ ამბავს მერე მოგითხრობთ. რა თქმა უნდა, თუ საჭიროდ ჩავთვლით. ბოლოს ერთად ვიჯექით. რაღა დაგიმალოთ და მეც სიკვდილი მქონდა. სულ შემთხვევით, ეროვნულმა მოძრაობამ გადამარჩინა. ციხეთ ქცეული იმპერია ირღვეოდა და ის პატარა ციხის ის ვისაცავა. ბატონ ლეო ბუღა? ვო ის ბუღა? ია. ბუღა. ბუღა, თქვენ რა ვარიანტები იცით? მე ვიცი, ეს იგი ციხის ეზოში ავტომატების ჯერი დახვრეტა, კამერაში ჯალათის მიერ დახვრეტა და მიწისქვეშა ბუნკერში ჩაგდებული შეკრული ადამიანის მოსპობა. სულ ესაა. ბატონო ჩემო, არც ერთი. როგორც თქვენ, არც ერთი არ შეესაბამება სიმართლეს. რა შეესაბამება სინამდვილეს? ის რომ არსებობს სისრულეში მოყვანის აქტი. არსებობს კი ასე? კი, რა თქმა უნდა, არსებობს. ჩემი თვალით მაქვს ნანახი. ამ ქვეყანაში აქტებს და საბუთებს არ ივიწყებენ. ქაღალც უფრო მეტი ფასი აქვს ვიდრე ადამიანს. იმ აქტში წერია: განაჩენი სისრულეშია მოყვანილი. მინა ხო? რაჟდენის ძე კორდეზიანი. დახვრეტილია 1994 წლის 18 მაისს. დაკრძალულია ციხის სასაფლაოზე. ნომრით 1147G. ეს ცნობა გაზეთშიც იყო გამოქვეყნებული. თქვენ ხაზს უსვამთ იმ გარემოებას, რომ ასე აქტში წერია. სინამდვილეში რა მოხდა, ბატონო ლეო? ჯენტლმენი, ბრძანდებით, ბატონო ენდრიო. და სიტყვა უნდა მომცეთ, რომ ნათქვამი ჩვენ შორის დარჩება. სიტყვას გაძლევთ. სინამდვილეში კი მოხდა შემდეგი. ეს აქტი მე გავაკეთე. უბრალოდ ფული გადავიხადე მის შედგენაში. ასე და ამგვარად ქაღალდების ქვეყანაში ჩემი მეგობარი ბუღა მიცვალებულად. უბრალოდ დახვრეტილად გამოვაცხადებინე. რასია ეს? როგორც სიტყვა და ჩვენი დათა თუ თაშკი. მოდით, ქაღალდებს თავი დავანებოდა, ადამიანებზე ვისაუბროთ. კი ბატონო. ქაღალდებს თუ თავს დავანებებთ, ბუღა ციხიდან მე გამოვიყვანე. ასე კი თქვენ ამბობთ, რომ ბუღა ცოცხალია? მე ვამბობ, რომ სიკვდილ მისჯილი ამხანაგი ციხიდან გამოვიყვანე.